საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში დაბრუნდა საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები განიხილეს დღეს პარლამენტის კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე 4 საათზე კი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებზე უნდა იმსჯელონ პლენარულ სხდომაზე ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში მირიან გორგოძე ისაუბრებს დიახ, დღეს საქართველოს პარლამენტში უკვე გამართა გაერთიანებული კომიტეტების სხდომა, სადაც საპროცედურო საკითხთა კომიტეტზე აგრეთვე დარგობრივი ეკონომიკური პოლიტიკისა და საპროცედურო საკითხთა კომიტეტზე გამართა საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების განხილვა. ეს კანონპროექტი არასამთავრობო მედია სექტორის მიერ არის მომზადებული, მომხსენებელი იყო კანონპროექტისა დეპუტატი ელისო ჩაფიძე. ამ კანონპროექტის მიხედვით იცვლება საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს კომპლექტების წესი, დაკანონდება ეგრეთ წოდებული მასკერის პრინციპი და ასევე განისაზღვრება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის საზოგადოებრივი მაუწყებლის სტატუსი. უნდა ითქვას, რომ კანონპროექტი საპარლამენტო უმრავლესობასა და უმცირესობას შორის ერთ-ერთი დაპირისპირების საგანია, რადგან საპარლამენტო უმცირესობა არ ეთანხმება საზოგადოებრივი მაუწყებლის, ანუ ბორდის დაკომპლექტების წესს კანონპროექტით, რაც უკვე შეთანხმებულია. შეიძლება ითქვას, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭო 15 წევრიდან 9 წევრამდე შემცირდება, ამ 9 წევრიდან 3 საპარლამენტო უმრავლესობა წარადგენს, 3 საპარლამენტო უმცირესობა 2 მათგანს წარადგენს სახალხო დამცველის აპარატი და 1 იქნება აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე. აშკარა არის ხელისუფლების მხრიდან ზეგავლენის მოპოვების სურვილი და აშკარა არის ისიც, რომ ის ექსპერტები, რომლებიც თავს დამოუკიდებელ ექსპერტებად ასახებენ, სინამდვილეში მოძრაობენ ქართული ოცნების პოლიტიკური პლატფორმის ფარგლებში. ჩვენ გვინდა, რომ პროფესიული ინტერესი გვაქვს ჩვენი, რომ დამოუკიდებელი იყოს და გამოვიდეს, მაგრამ აი მექანიზმებზე ვილაპარაკოთ, მექანიზმები გვაძლევს ჩვენ იმის საფუძველს, რომ ვიფიქროთ, რომ უფრო დამოუკიდებელი იქნება ვიდრე დღეს არის. და ეს მექანიზმი პირველ რიგში არის ის, რომ პრეზიდენტი მთლიანად გამოთიშულია, პრეზიდენტი, რომელიც შორტლისტს აკეთებს, მთლიანად გამოთიშულია და აი ამ მოკლე შემოკლებულ სიას ბორდის წევრების კანდიდატებისას ადგენს დამოუკიდებელი პროფესიონალებითა და არასამთავრობო სექტორით დაკომპლექტებული საბჭო. დიახ, გარდა ამისა, ამ წუთებში საქართველოს პარლამენტში მიმდინარეობს შეხვედრა. საქართველოს ენერგეტიკის მინისტრი კახიკალაძე საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებს ხვდება და ენერგეტიკის სამინისტროში გაწეული სამსახურის და საქმიანობის შესახებ ინფორმაციას აცნობს და შესაბამისად საპარლამენტო უმცირესობის შეკითხვებსაც პასუხობს. 4 საათისთვის კი საქართველოს პარლამენტში გამართება პლენარული სესია, სადაც ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი იქნება ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები. ამ კანონპროექტით შეგახსენებთ განისაზღვრება ოკუპირებულ ტერიტორიებზე კანონით განსაზღვრული წესის დარღვევის შემთხვევაში ადმინისტრაციული სასჯელისა და სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა. უნდა ითქვას, რომ ეს კანონპროექტის დაპირისპირების საგანია უმრავლესობასა და უმცირესობას შორის, რადგან საპარლამენტო უმცირესობამ ერთმნიშვნელოვნად დააფიქსირა საკომიტეტო მოსმენებისას, რომ ამ კანონპროექტს მხარს არ დაუჭერს. მადლობა, მირიან გორგოძე საუბრობდა ქუთაისიდან. ომბუდსმენის ანგარიშს აკრიტიკებს სოზარ სუბარი. პრობაციის სასჯელ აღსრულებისა და იურიდიულ საკითხთა მინისტრის განცხადებით ნანუაშვილის ანგარიში ბევრი უზუსტობაა. ციხეებში ტუბერკულოზით დაავადებათა რიცხვის მატებასთან დაკავშირებით კი სახალხო დამცველის რეკომენდაცია არაპროფესიონალურად იყო შედგენილი. მინისტრი არ შეხვდა კონკრეტულ შეურდებულებს. ეს ძალიან მაინტერესოთ კიდე, რომელი კონვენციის, რომელი მუხლის დარღვევაა, რომ მინისტრი უნდა შეხვდეს თუ არ და ვინმეს უფლება ერგოვა. ათეულობით პატიმარს ხვდები ყოველდღე, მაგრამ კონკრეტულ დღეს, კონკრეტულ მიზნით ვიყავით მისული და ეხლა ის, რომ ვიღაცას არ შეხვდეს, არ შეიძლება რეკომენდაციაში ჩაიწეროს. უნდა წინასწარო გაევლოთ ჩვენთან და დაესვათ ეს კითხვები, ძალიან ბევრ რამეზე მიიღებდნენ ამომწურავ და დამაჯერებელ პასუხს, რომ ეს ასე არ არის. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის მეექვსე კორპუსში სამმა პიროვნებამ ამავე უნივერსიტეტის სტუდენტს სასტიკად ცემა ინციდენტი ტექნიკური უნივერსიტეტის შენობაში მოხდა, თუმცა უშუალოდ ცემის ფაქტს თვითმხილველი არ ყავს. შემთხვევის ადგილზე დროულად იქნა გამოძახებული სასწრაფო სამედიცინო სამსახური, დაზარალებული საავადმყოფოში გადაიყვანეს. ამ დროისთვის უცნობია, რის ნიადაგზე დაიწყო ჩხუბი. პოლიციამ სავარაუდო ეჭვმიტანელები დააკავა, მათ ბრალეულობას გამოძიება დაადგენს. არაზიშულებს კადრები, რომლებიც გადაიღო სათვალთვალო კამერამ, ცივი რაღაც ადგილი არ ქონია, მაგრამ 4 ადამიანი ერთ ადამიანს ცემდა სასტიკად დააგდეს ის და შემდეგ წიხლებით უტყეს სახის არეში. მოუთხოვთ, რომ უმკაცესად იქნას დასჯილი ის პიროვნებები, ვინც ეს ამაზრზენი ფაქტი ჩაიდინა. ამის შემდეგ ჩვენ მოვითხოვთ, რა თქმა უნდა, დაცვის პასუხისმგებლობას.
ცხადია თუ დაკავებულთაგან აღმოჩნდება რომელიმე ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტი, ასეთ შემთხვევაში საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის წესდების შესაბამისად აღნიშნული საკითხი გადაეცემა განსახილველად ეთიკის კომისიას, რომელიც მუშაობს ჩვენს უნივერსიტეტში და ეთიკის კომისიის დასკვნის შედეგად მიიღება შესაბამისი ზომები. დაზარალებული გამოიყურებოდა ძალიან ძიმედ, ყურები ჰქონდა ახვეული, ყბები ახვეული. ხელები უძელაგა და საკაცით სასწრაფოში ჩაასვენა. რაბათის ციხე აბსოლუტურად ყველასია აღნიშნა მთავრობის დღევანდელი სხდომის შემდეგ გურამოდიშარი ამისივე განმარტებით კულტურის სამინისტროს ჯგუფი რაბათის ციხეში უკვე ჩავიდა და ციხე სიმაგრესთან დაკავშირებით არსებული ვითარების შესახებ სრულ ინფორმაციას ხვალისთვის დაგეგმილ მრგვალი მაგიდის მონაწილეებს გააცნობს. ყოველ აუცილებლად გვექნება მრგვალი მაგიდა, სადაც მოვლენ სპეციალისტები, მოვლენ თვითონ რაბათის თანამშრომლები, იქნებიან სხვები საზოგადოებრივი წარმომადგენლები, რადგანაც მე რამდენად ვიცი ფეისბუქით განაცხადა ბატონმა მერაბიშვილმა, უნდა დასრება. ყველა შეუძლია მოვიდეს, დაესწროს მასაც თავისთავად და იქნება არგუმენტები და კონტრარგუმენტები. გარდა ამისა, მე მინდა გაცნობოთ, რომ დღეს ჩვენი ჯგუფი ჩასულია უკვე მანდრაბაჩი და აი უახლეს ინფორმაციას გადაიღებენ, ყველაფერს მოიპოვებენ ამ ინფორმაციას და ხვალ უკვე ყველაფერს მოგვახსენებენ. მინერალური წყლების მოსაკრებელი შესაძლოა 100-დან 200%-ით გაიზარდოს. ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა განაცხადა. მისი თქმით, კომპანიები ამასთან დაკავშირებით საქმის კურსში არიან, ხოლო წარმოდგენილი პროექტი, რომელიც განიხილება, ანარეკლია საერთაშორისო პრაქტიკისა. ხვალისთვის დაგეგმილია ბუნებრივი რესურსების კომისიის სხდომა, სადაც მინერალურ წყალზე მოსაკრებლის გაზრდის საკითხი განიხილება. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ასე ვთქვათ, სამართლიანი იქნებოდა, რომ გადახედვა მომხდარიყო მინერალური გაზირებული წყლის შემთხვევაში. ჩვენ ვიხილავთ, რომ ასე ვთქვათ, 10 ლარის მაგიერ ვთქვათ ბორჯომის შემთხვევაში საუბარი იყოს 30 ლარზე და სხვა ანალოგიური სხვა წყლების შემთხვევაშიც გაზირებული წყლის შემთხვევაში ვიხილავთ ასე ვთქვათ 200%-ით გაზრდას, ხოლო ჩვეულებრივი მტკნარი წყლის შემთხვევაში 100%-ით გაზრდას. ხელისუფლებას ეწოლა შეადანაშაულებს თბილისის საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. მისი განცხადებით 13 აპრილის ნაციონალური მოძრაობის აქციის დაანონსების შემდეგ მათი აქტივისტების დაშინება დაიწყო. კოკი იონათამაშვილი შევალედური არჩევნების საკითხსაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ პარტიის აქტივისტებს, ვინც საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობს, ყოველდღიურად საგამოძიებო სამსახურებში დასაკითხად იბარებენ. აქტიური მობილიზება არის ზოგადად ხელისშეშლა პარტიის აქტივისტებზე მხარდამჭერებზე დაშინება. იმასთან დაკავშირებით, რომ მიტინგის ორგანიზებას ჩვენ ხელი შეგვიშალოს. და გარდა ამისა, რაც განსაკუთრებით სავალალოა, იმ სამ ოლქში, სადაც არის დანიშნული საპარლამენტო არჩევნები, განსაკუთრებით გახშირდა ჩვენი აქტივისტების დაბარება სხვადასხვა საგამოძიებო სამსახურში. რისი ამოცანაც არის ერთადერთი, რომ ხელი შეეშალოს ნაციონალურ მოძრაობას, კარგად ჩაატაროს წინასაარჩევნო პერიოდი. თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის ზაზა გაბუნიას განცხადებით მერიასა და მისი დაქვემდებარებაში არსებული სამსახურის თანამშრომლებს 19 აპრილს დაგეგმილ ნაციონალური მოძრაობის აქციაზე მისვლას აიძულებენ. გაბუნიამ დღესვე არასამთავრობო ორგანიზაციებს მოუწოდა მერიის მოქმედებაზე მონიტორინგი განახორციელოს, რადგან არ მოხდეს აქციაზე ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის განცხადებით საკრებულოს ფრაქცია ნაციონალურ მოძრაობაში გამოეხმაურნენ. თემურ გრიგალაშვილი გაბუნიას მიერ გავრცელებული ინფორმაციას სიცროეს უწოდებს. მერიასა და მის დაქვემდებარებაში არსებული სხვადასხვა სამსახურების დაწესებულების თანამშრომელთა მხრიდან გვაქვს დადასტურებული ინფორმაცია, რომ მიმდინარეობს ფართომასშტაბიანი მობილიზაცია 19 აპრილის აქციისათვის და უფრო მეტიც, ის ადამიანები, რომლებიც გამოხატავენ უარს და არ არიან მზად და არ აქვს სურვილი მიიღონ მონაწილეობა აღნიშნულ აქციაში, მათ ემუქრებიან სამსახურებიდან გათავისუფლებით. მე მიმართავ ყველა იმ არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც მუშაობს თვითმმართველობის საკითხებზე და მეტიც ახორციელებს თვითმმართველობის მონიტორინგის პროცესს, რომ დაიწყოს აქტიური კონტროლი 19 აპრილამდე და უშუალოდ 19 აპრილს ამ პროცესისა, რათა გამოვლინდეს და დადასტურდეს ფაქტები. ცალსახა პასუხი არის ცალსახარო. ჩემი შემგითხარიო რა. ზეწოლაზე, და თქვათ სხვადასხვა ტიპის ასე თქვათ
პროვოკაციებზე. ეს არის მათი მოფიქრებული, ისინი ახორციელებენ ოპოზიციის ზოგიერთ წარმომადგენელი, ამიტომ ალბათ სარკეში იყურებოდა ის ადამიანი, რომელიც ამას აცხადებდა, თავში თავს ეუბნებოდა ზუსტად იგივეს. მეტეხის აღმართსა და ჯორბენაძის ქუჩაზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა თბილისის მერმა. აღნიშნული ქუჩების რეაბილიტაცია 2012 წლის თებერვალში დაიწყო. ამ დროისთვის ორ ქუჩაზე 40 სახლის რეკონსტრუქცია დასრულდა. გამაგდა სახლების საძირკვლები და კედლები, განახლდა სახურავები და ფასადები, ქუჩაზე შეიცვალა მიწისქვეშა კომუნიკაციაც. რეაბილიტაციაზე 9 მილიონი ლარი დაიხარჯა. ჩვენ გვიწევს ძალიან მწირი რესურსებით ამ პროექტის გაგრძელება, მაგრამ აუცილებლად ვაგრძელებთ, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული იმ ადამიანისთვის, ვინც ამ სახლში ცხოვრობს და მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქის და ისტორიული ერთსახის შენარჩუნებისთვის. უცხოელად ვისურვებდი, რომ ჩვენ, იმიტომ რომ ამას მარტო ქალაქი ვერ აზიდავს, დავამტკიცოთ ერთიანად 4-წლიანი ძველი თბილისის რეაბილიტაციის გეგმა. და ჩვენ ძირითადი მასალები, ისევე როგორც ბიუჯეტი ამ პროექტის შედგენილი გვაქვს და ამ გეგმით ვიაროთ მომდევნო 4 თუ 5 წლის განმავლობაში. ამ ქუჩაზე შემოსული მოქალაქე ან ტურისტი გულგრილად ვერ ჩავლის, ვერცერთ სახლთან, იმიტომ თითოეული სახლი არის ხელოვნების ნიმუში, მე ასე ვფიქრობ. და უღრმეს მადლობას უხდი ქალაქის მერს, მთავრობას. გამოსახლების სარტყის წინაშე დგას გულბანების ოჯახი. დევნილების სასტუმრო კავკასიის დამხმარე ნაგებობაში 1998 წლიდან სასტუმროს ადმინისტრაციამ შეასახლა, თუმცა 2007 წელს შენობა გასხვისდა. როგორც გულბანები ამბობენ, შენობა იმ დროისთვის თავდაცვის სამინისტროს ბალანსზე იყო და სამინისტროს ნებართვით ისინი შენობაში დარჩნენ. ახალმა მესაკუთრემ ფართი რამდენიმე კვირის წინ გამოითხოვა, რის გამოც ახსრულების ბიუროს გულბანებს შენობის დაცლა მოთხოვა. დევნილთა სამინისტროს წერილობით ადასტურებს, რომ გულბანები საცხოვრებლით დღემდე არ დაკმაყოფილებულან. სახლის დაცლის სანაცვლოდ სვეტლანა გულბანი სამინისტროსგან ალტერნატიულ ფარს ითხოვს. ყოველ წელიწადს მატერორობენ, მოდიან, მაგდებენ, ხან გამაგდებენ, ხან მე შევიჭრები, ხან ისინი გამაგდებენ და არა ვარ პიროვნება ჩათვლილი ეტყობა და დამაკმაყოფილონ რა მომცენ ჩემი სტატუსის მიხედვით ის რაც მეკუთვნის, მეტი მე არაფერი არ მინდა. კანონის გამგეობამ და მერიამ თავისი კომპეტენციის ფარგლებში აქ აბსოლუტურად ყველაფერი მაქსიმალურად გააკეთა, მაგრამ ამ ოჯახის საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილება ეს უშუალოდ დევნილთა სამინისტროს პრეროგატივაა. ჩვენ ვაპირებთ, რომ აუცილებლად ქალბატონ სვეტლანასთან ერთად წავალთ, რომ ადგილზე მოვისმინოთ რაიმე კონკრეტული პასუხი. იმ შემთხვევაში, თუ კი აღმასრულებლები გამოიყვანენ ამ ფართიდან სვეტლანა გულბანის ოჯახს, სად უნდა წავიდეს ეს ხალხი და ზოგადად როგორი უნდა იყოს მათი მომავალი. ნუცუბიძის მეოთხე მიკრორაიონში ეჭვმიტანილ ჯემალ ჭილაიას ბინაში რადიაციის ფონის გამოსავლენად შემოწმება ჩატარდა. ვირთული რადიაციული უსაფრთხოების დეპარტამენტის წარმომადგენლების განცხადებით ადგილზე არ დაფიქსირდა რადიაციული გამოსხივება. შეგახსენებთ, რომ საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა მიღებული ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე რადიოაქტიური ნივთიერება ამერიციუმ 241 შეძენა შენახვის ფაქტზე მოქალაქეები ჯემალ ჭილაია, კობა ვახტანგიშვილი და სიმონ ბერულაშვილი დააკავეს. ამ საქმესთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. ამან მოსახლეობაში გამოიწვია შეშფოთება, რა თქმა უნდა. თან წინა დღეებში რამდენიმე ჩვენებებს აღინიშნებოდა სიმპტომური თავბრუსხვევები, ჰქონდათ მაღალი არტერიული წნევა და გულისრევის შეგრძნება. ამიტომ ჩვენ ვთხოვეთ შესაბამის სამსახურს, რომ გამოეკვლიოთ რადიაციული ფონი. არ წარმოადგენს მოსახლეობისათვის რაღაც გარკვეულ საშიშროებას, თუმცა თუ კი მას გამოიყენებ ეგრეთ წოდებულ დისპენსიულ მოწყობილობებში, ანუ ასაფეთქებელ მოწყობილობებში, ამას შეიძლება გამოიწვიოს რაღაც გარკვეული უბნის ლოკალური დაბინძურება, რომელიც რა თქმა უნდა არ არის ასევე ძალიან საშიში, თუმცა რა თქმა უნდა არც ერთ ჩვენთანგანს, გინდა მევიღო და გინდა თქვენ, იმასთან ახლო ყოფნას მიზანშეწონილი არ არის. თელავის რაიონულ სასამართლოში კონსტიტუციური უსაფრთხოების კახეთის რეგიონალური დეპარტამენტის ყოფილი უფროსისა და ყოფილი მოადგილის მორიგის სასამართლო პროცესი გაიმართა. დღევანდელ სხდომაზე საქმეში არსებული მოწმე კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის კახეთის რეგიონალური სამართლოს ყოფილი თანამშრომელი ზურაბ საჩიშვილი დაიკითხა. გამოძიების ინფორმაციით დავით ლორთქიფანიძემ ზურაბ ლალიაშვილთან ერთად სოფელ წინანდალში მცხოვრებ ალექსანდრე მეგუთნიშვილს სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებით 2011 წლის მარტში კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტისთვის ერთი ტოიოტა ლენდ კრუიზერი და ორი ტოიოტა კამრი შეაძენინეს. შემდეგი სასამართლო პროცესი 2013 წლის 22 აპრილს გაიმართება.
ზურაბლალიოშვილი არის ძებნილი, იგი თავს არიგებს სასამართლოში გამოცხადებას შესაბამისად დაცვის მხარის მიერ, მტკიცებულებები, ბრალდების მტკიცებულებები სადავოთ არის გამხდარი ამ ფარგლებში დაიკითხა დღევანდელ სხდომაზე ბრალდების მოწმემ დაადასტურა სრულად გამოძიებაში მიცემული ჩვენება და შესაბამისად დაიკითხა იმ ჩვენების ფარგლებში. კიდევ ერთ ოჯახს გადაეცა საცხოვრებელი სახლი ფონდ იავნანას მეშვეობით. პაატა ბურჭულაძემ დღეს გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ვეჯინში მცხოვრებ წავრაშულების ოჯახს ახალ სახლში გადასვლა მიულოცა და საყოფაცხოვრებო ტექნიკა აჩუქა. საქველმოქმედო ფონდის წარმომადგენლებმა ბავშვებს საბერძნეთიდან ემიგრანტების მიერ გამოგზავნილი ტანსაცმელიც მიუტანეს. წავრაშულების რვასულიანი ოჯახი აქამდე უმძიმეს პირობებში იმავე სოფლის ერთ-ერთ ფარდულში ცხოვრობდა. მათ სახლის გასაღები ერთი თვის წინ იავნანას მიერ გამართულ აქციაზე მიიღეს. Ну, мы беднияри вар, ро ехат чамоведи та кахетчи завраშულების ოჯახში, მოგეხსენებათ 2 მარტს გადაეცათ მათ აიმ სახლის გასაგები. რა თქმა უნდა, ეს რან მიხარია, რომ ეს ხდება ჩუკულა გავერთიანდი და ვეხმარებით, მაგრამ მაინც როდესაც ადამიანი ხედავს საქართველოსში აბსოლუტური უმრავლესობა, მაინც ძალიან ღარიბია და ძალიან ცუდა ცხოვრობს, ჩვენ მეტი მობილიზაცია გვჭირდება სოფელს. ყველაზე ძალიან ჩემთვის არის, რა ვიცი, ჩემ ცხოვრებაში ამ 13 წელიწადში მე ღირსა ბინა. ამას ფიქრობდი, რომ ერთი ჭერი მქონოდა, შენი საკუთარი ჭერი. ახლა მაქვს კიდევაც ამავე სოფელში, ვეჯინში. ჩემი საკუთარი სახლი. ეს მიხარია, სხვა არაფერო, ჩემ შულებს აქვს ჭერი საკუთარი. საპროტესტო აქცია მთავრობის კანცელარიასთან რეგიონში მიმდინარე მოვლენებს ახალქალაქის მოსახლეობა თბილისში აპროტესტებს. რა მოთხოვნები აქვთ აქციის მონაწილეებს დავით ახვლედიანმა გაარკვია. ვასილ, სახელმწიფო მთავრობის კანცელარიასთან დაახლოებით 500-მდე ადამიანი იყო შეკრებილი, რომლებიც ჯავახეთის რეგიონში 40-მდე სოფლიდან იყვნენ ჩამოსულები. აქციის მონაწილეები ითხოვდნენ პრემიერ-მინისტრთან ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრას და თავიანთი პრობლემების შესახებ მისთვის ინფორმაციის მიწოდებას, თუმცა მათთან ჩამოვიდა როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი მინისტრი რეინტეგრაციის საკითხებში პაატა ზაქარიაშვილი და სწორედ მას მოუწია ახალქალაქის რაიონიდან ჩამოსული მოსახლეობისთვის მათ კითხვებზე პასუხის გაცემა. კერძოდ მოსახლეობა ამბობს, რომ საკმაოდ ყოველგვარი სპეკულაციები იმის შესახებ, რომ ჯავახეთში სეპარატიზმი არსებობს, ეს არის სპეკულაციები და არავითარი სეპარატიზმი რეგიონში არ არსებობს, თუმცა ისინი ამბობენ, რომ მათ წინაშე არის სოციალური პრობლემები, რომლებსაც ხელს უწყობს ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები. ეს ის ხალხია, რომელიც სეპარატიზმის, აი სამშეთ სრული გაგებით სეპარატიზმის მოწინააღმდეგე ხალხია. უბრალოდ მე ჩემს აზგეუბნები. როგორც ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი ვარ. ჩემს აზგეუბნები რომ ამ ხალხს საქართველოს სხვა რეგიონებიდან, თბილისიდან იქნება 40-50 კაციანი ბრიგადის რაღაცა რომ დავარქვა, ასეთი ხალხის მხარდაჭერა ჭირდება იქ დაწყებული საქმის ნორმალურად დასაგრძელებლად. თორემ ესენი პროვოკაციის ქვეშ ყოველთვის იქნებიან მაგრამ არიქნებია მარ დამთავრდებას რა. კარგად იცით რომ მერაბიშვილის ოჩინა იყო გასაგებია. ჯავახეთში. აი ეს მოისპობა ოქტომბერში, როცა სააკაშვილი წავა პოლიტიკიდან. არ მინდა რომ აი რომელიღაც ამ პარტიების ამბიციებს ან და რაღაცა ქართველთა და სომერთა ურთიერთობა შეეწირა. გამორიცხული. იმიტომ რომ ეს არის ორი ქრისტიანული ერი მთელ მუსულმანთა ზღვაში ჩემოკარგო და მინდა სულ კარგად იყვნენ. იმიტომ ძველი ცივილიზაციის ერია დამწელობა ჯერ სარაფრიცე დაბადებამდე და ის ქონდა და ეცაც უნდა იყოს სულ ყოველთვის ეს ორი ერი და არ არის ვიღაცამ რაღაცა სპეკულაცია გააკეთოს ამ ჩვენ ერებზე რა, ნამდვილად არ მინდა. ასე მაგალითად აქციის მონაწილეები საუბრობენ იმაზე, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ ფერმერთა დახმარების პროგრამით გათვალისწინებული ვაუჩერები მათ ზოგიერთმა მათგანმა ვერ მიიღო და ამის მიზეზი არის ის, რომ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც დღემდე არიან საკრებულოში და გამგეობაში, ხელოვნურად ქმნიან ისეთ პრობლემებს და აწვდიან ამ ვაუჩერებს სხვა პირებზე. ზოგიერთ მათგანს, მოსახლეობის ზოგიერთ წარმომადგენელს არ ხვდება
ეს ვაუჩერები და სწორედ ეს არის ერთ-ერთი ამ სოციალური პრობლემების კომპონენტი. პირად საუბრებში აქციის მონაწილეები ასევე საუბრობდნენ იმაზე, რომ ყოფილი ნაციონალები ახლა ცდილობენ უკვე კოალიციის და ქართული ოცნების პარტიულ ორგანიზაციებში გაწევრიანებას, კერძოდ მათ დაასახელეს კიდეც ნაირი ერიციანი, რომელიც არის ახალქალაქის რაიონის გამგებელი, ასევე სამველ პეტროსიანი, ნაციონალური მოძრაობის მხრიდან დეპუტატი, და ასევე ჰარუთუნ ოვანისიანი, რომელიც არის გუბერნატორის მოადგილე. ეს ადამიანი ხალხი ითხოვს, რომ სასტრაფოდ მოხდეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების რეგიონში თანამდებობებიდან დათხოვნა, რათა მათ შეძლონ ყოფითი პრობლემების მოგვარებაში, ხელისუფლებას შეძლოს ყოფითი პრობლემების მოგვარება. დამოკას მიმართავდა კონტროლის ბინები დაგეკამო საკუთრებაში მოქცე. ვაშა კინოს საკუთრებაში მოქცე, რომ ბინები ან მოუარეთ საკუთრებაში შეუცვალოთ. დავამთავროთ და იქ ვიცხოვროთ. თუ არ იქნა ბინები დაკემრიო, მაშინ ჩვენი წინაპრები გავხდებით, რომ შხარეში გადავიდეთ და ჯანმრთელი ქართული სახელმწიფო ნაკლებია და სულ დაიცლება ეს რეგიონი ამ საკუთრებაში. აი ბინები დაკემნოს სახელმწიფო. გარდა მაგისა გვაქვს სარწყავი სისტემა იქ ძველი, რომელიც ფობშია. ხოლო კეთება უნდა და ნასოსები უნდა და ამუშავდება, რომელიც ემსახურება ხუთ სოფელს. მე შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ აქ დაახლოებით 500-მდე ადამიანი იყო ახალქალაქის რაიონიდან შემოსული. მინისტრი პაატა ზაქარიაშვილი მათ დაპირდა, რომ 15 აპრილს თავად ეწვევა რეგიონს და პრობლემებს ადგილზე გაეცნობა. მადლობა. პირდაპირ ეთერში დავით ახლედიანი საუბრობდა ახალი სამზე. პირდაპირ ეთერში ხანმოკლე რეკლამის შემდეგ უცხოეთის სიახლეებით დაბრუნდება. დაგველოდეთ. ასეთი იყო ახალი სამ საათზე. პირდაპირ ეთერში ზუსტად 4-ზე დავბრუნდებით დროებით.